Pandemiis mehute talga twindemia sezonuri da koronavirusebis paralelurad arsebobas seriozul saptxes kmnis srula datsrilta raodneba ki isev dabalia. Sakartveloshi vaktsinatsia 15 marts daiqo da amdromde kholod 1.892.000-ze meti adamiani atsrili. Imbitsirebis shedarebit dabali machvenebelia Tbilisa da Acharashi ama spetsialistebi atsrilta raodnobit xsnia dedakhalakshi es titkmis uke 52%-ia. Epidemiologები პირდაპირ ამბობენ, რომ ამ დინამიკით მეხუთე და საკმაოდ მძიმე ტალღა გარდაუვალია, ვითარებას კი ვეღარც მკაცრი შეზღუდვები უშველის. კორონავირუსის შემთხვევათა დღიური რაოდენობა ისევ მზარდი გახდა. ჯანდაცვის სამინისტრო ისევ იმაზე მსჯელობს, როგორ წაახალისოს მოსახლეობა. ლევან ფოჩხუა გვერდება პირდაპირ ეთერში და ლევან, რა გზა არსებობს იმუნიზაციის გასააქტიურებლად? Imunizacijas gasaaktivurebvlad arsebobs kampaniis gza, rotsa kideu upro metad unda daartzmunon mosakhleoba vaktsinatsiis usaptkhvebashi. Magalitad dges chven movisminet jandatsvis ministris moadgilis kommentari, rom soplebshi daiqeba vaktsinatsiis aktivuri kampania da ojakhis ekimebs Tbilisidan chasuli brigadebi daekhmarebian. Amgzit sasurvel shedegs elodebian spetsialistebi, mati varaudit mosakhleoba daartzmundeba, rom atsra usaptkhoa da rom is gvitsavs. Am dresvis ki realoba sapirispirua dges 6800 adamiani aitsra, es zalian chotaa virusis gamo ნედი შემთხვევა კი 1-2-ად იმატა. ყველაზე ოპტიმიストური ვარაუდით საქართველოს კორონავირუსის მეხუთე ტალღა არ უნდა დაატყდეს და ამის წინაღობა ვაქცინაცია უნდა იყოს, მაგრამ დღევანდელი ინფიცირების მაჩვენებლები საპირისპიროს გვაფიქრებს. არა იმიტომ, რომ ვაქცინა არ მუშაობს, მოსახლეობის დიდი ნაწილი აცრას აგვიანებს. თბილისში წინა შემთხვევებთან შედარებით უკეთესი ვითარება, არა მხოლოდ იმიტომ, რომ აქ პირბადის ეფექტიანობაში ყველაზე მეტად დარწმუნდნენ. სამწუხაროდ, როგორც ჩანს, ჩვენ უკვე დავიწყეთ ზესვა, იქნებით 3-4000-ის ფარგლებში. ანუ დავიწყეთ თანდათან ახალი შემთხვევების მატება და თუ არ დავიცავთ რეკომენდაციებს, პირველ რიგში ეს არის პირბადე და ხასუსავ, პირბადე, თუ არ დავიცავით ყველგან პირბადე და არ წავედით და არავიცერით. ძირითადი რეკომენდაციები ისევ ძალაშია. ექიმები ახლა განგაშის ზარს წემენ. თუ ასე გაგრძელდა ვითარება, ისევ დამძიმდება. ჯერ მხოლოდ დღეს 4765 ახალი დაავადებული და 37 გარდაცვლილია. საწოლების ავადმყოფოში ჯერ საკმარისია, მაგრამ ისევ გვაფრთხილებენ, რომ რესურსი ამოუწურავი არ არის. ავადდებიან ბავშვებიც. ამ გათვლით ინფიცირებული მოსახლეობის 15%-ს ბავშვები შეადგენენ. ძალიან გაახალგაზრდავდა, ზოგადად მისი საშუალო ასაკი ქვეყანაში შემცირდა, ინფიცირებულთა საშუალო ასაკი და ასევე მკვეთრად მომატებულია ინფიცირების მაჩვენებელი ბავშვებში. 2000 ინფიცირებული ადამიანის შემთხვევაში, სადაც 300-მდე შეიძლება იყოს ბავშვი. ჩვენ ბავშვებში ვაქცინაციას ჯერ არ ვატარებთ, ამიტომ ერთადერთი გზა ბავშვი იყოს დაცული. ეს არის პირველ რიგში უსაფრთხო გარემო, რომელიც შეიძლება თვით ოჯახმა შექმნას. სანამ სამედიცინო სფეროს სპეციალისტები ვირუსის მზარდ დინამიკას აკვირდებიან, საკოორდინაციო საბჭომ ბუსტერის ანუ იგივე გამაძლიერებელი დოზის მიღების გადაწყვეტილება მიიღო. თუმცა მხოლოდ 50 წელს ზემოთ მყოფთათვის და სუსტი იმუნიტეტის ადამიანებისთვის სრული ვაქცინაციიდან 6 თვის შემდეგ. გამაძლიერებელი დოზის მიღება რეკომენდებულია ყველა ვაქცინის შემთხვევაში გარდა AstraZeneca-სი. Pfizer-ის სახით დამატებითი დოზის მიღება შეეძლებათ იმ ადამიანებსაც, რომლებიც საზღვარგარეთ მიემგზავრებიან და ჩინური ვაქცინები აქვთ გაკეთებული. ბუსტერი დოზა ტარდება როგორც Pfizer-ის ვაქცინით, ასევე Sinopharm-ის ან Sinovac-ის ვაქცინით, თუ პირი მანამდე აცრილიყო Sinopharm-ით და Sinovac-ით, მაგრამ ბუსტერი დოზა არ ტარდება AstraZeneca-ს ვაქცინით. თუმცა AstraZeneca-ს ვაქცინით აცრილ პირებს შეუძლიათ ბუსტერი დოზა ჩაიტანონ Pfizer-ის ვაქცინით. ვინც იცრება, ის მოგებულიც რჩება. პირდაპირი გაგებით, აცრილ ადამიანთა შორის სამახალისებელ ლატარიაში საერთო ჯამში 740,000 ლარი გათამაშდა. მოგებულია თითქმის 5,000 ადამიანი, აქედან 4 მათგანი 10,000 ლარის მფლობელი გახდა. დღეს 6,817 ადამიანი აიცრა.